ვარ ალექსანდრე ჯაში, 9 წლის. ვსწავლობ პირველ საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ბოქსი, ხატვა და ფეხბურთი. აქედან ყველაზე მეტად მიყვარს ფეხბურთი. ფეხბურთზე არ დავდივარ, მაგრამ მინდა შევიდე. ახლა სულ ვთამაშობ მეგობრებთან ერთად. ადრე უფრო კარგი მეკარე ვიყავი, ახლა უფრო კარგი დაცვა ვარ. მოედანზე ჩემი მთავარი მოვალეობაა მეკარის დახმარება. ჩემი ყველაზე კარგი თვისებაა სუსტი პასის მიცემა. ერთჯერ გავიტანე ძალიან ლამაზი გოლი, პასი მომცეს და მეკარეს დაბალ კუთხეში დაურტყი და არც გადამხდარა. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია მესი, საყვარელი გუნდია ბარსა. საქართველოს ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშებდი 10 ნომრით. სულ მინდონდა ფეხბურთზე შესვლა და რატომღაც მშობლებმა რაგბიში შემიყვანეს. ახლა მასწავლებელი შემეცვალა და თუ მომეწონა დავრჩები. უკვე მქონდა ხუთი შეჯიბრება. ყველაზე მეტად მომეწონა მეორე, იმიტომ რომ ბევრი ლელო დავდეთ. მაგ თამაშში კედელივით ვიდექი დაცვაში. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ მე მყავს ძალიან კარგი კლასელები და დამრიგებელი. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია ილია დათიაშვილი. ყველაზე ჭკვიანია მარი ბერიძე. ყველაზე მშვიდია ანა ბარამიძე. ყველაზე ბედნიერი მგონია გიორგი ცეცხლაძე. მე ვარ ყველაზე საინტერესო და სიმპათიური. სიმპათიური კი ვარ, მაგრამ ამ ეტაპზე შეყვარებული არ მყავს. იმიტომ რომ ჯერ ჩემი შესაფერის გოგო არ შემხვედრია. ცოლს რო მოვიყვან ვიქნები 25 წლის. შვილებს დავარქმევ გიორგის და მარიამს. ჩემ ცოლს დავარქმევ ანას. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. საყვარელი მასწავლებელია ჩემი დამრიგებელი ქეთი გოგაძე. იმიტომ რომ ძალიან ჭკვიანია და ლამაზი. რომ გავზრდები, მინდა გამოვიდე ფეხბურთელი. თუ ფეხბურთელი ვერ გამოვალ, მაშინ გამოვალ მხატვარი. ხატვა ძალიან მიყვარს და ჩემით ვისწავლე. ყველაზე ხშირად ვხატავ მზის ჩასვლას. ყველაზე რთულია ადამიანის სახის დახატვა და ყველაზე ადვილია მზის ჩასვლის დახატვა. ჩემი საყვარელი ფერია შავი და არ მიყვარს მწვანე. ჩემ ზოგ ნახატში ვნახავ, რომ მინდა ჩემ შვილებს დავათვალიერებინო. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა, ბებია, ბაბუა, ჩემი სამი ძმა და ერთი და. კიდე მინდა მყავდეს ერთი და. მამიკო არის ჩემს ავით სიმპათიური, მხიარული, ჭკვიანი და შრომელი. მას ძალიან უყვარს ჩემი დედიკო. ასე იმიტომ მგონია, რომ კარგ სიტყვებს ეუბნება და ზრუნავს მასზე. დედიკო არის ლამაზი, თბილი, საყვარელი და მშრომელი. მე მყავს ყველაზე კარგი დედიკო და მამიკო. ახლა მინდა ვიყო 15 წლის, იმიტომ მინდა მალე გავზარდო და მომწონს თინეიჯერობა. მიყვარს მულტფილმების ყურება და ჩემი საყვარელი მულტფილმია ნადირობის სეზონი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს გავხდებოდი მილიონერი. ბევრი ფული რომ მექნება დედიკოს მივცემ მამიკოს და ვიყიდი სახლს. და კიდე აუცილებლად ვიყიდი ორ მანქანას BMW M4-ს და Bugatti Veyron-ს. ბუგატით მოვიყვან ცოლს. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი საფრანგეთში და ამერიკაში. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა: ვისთან ერთად გაუფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გავფრინდებოდი ჩემ მეგობარ გიგა ბერიძესთან ერთად. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას: რა არის მისი ოცნების საჩუქარი? ჩემი ოცნების საჩუქარია ერთი დიდი სახლი დედიკოსთვის. ბედნიერება არის ოჯახთან ერთად ყოფნა და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი..